კონკურსში ნამდვილი თუ მოგონილი მონაწილეობა მივიღე იმისათვის, რათა ჩემი შესაძლებლობები სრულიად უცხო გარემოში გამომეცადა. ზოგადად ბევრ კონკურსში ვიღებ მონაწილეობას და ეს კონკურსი ჩემთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და საუკეთესო გამოწვევა იყო, ვინაიდან ვთვლი რომ არის ობიექტური და განვითარებისკენ მოტივირებული. ეს კონკურსი ერთ-ერთი საუკეთესო კონკურსია, რომელიც ტარდება ყოველწლიურად. კონკურსში მონაწილეობისათვის დამჭირდა ანალიტიკური აზროვნება, რის შედეგადაც გამოვიმუშავე და გავაუმჯობესე ჩემი საკუთარი კრიტიკული აზროვნება, რამაც ხელი შემეწყო იმისათვის, რომ სამეულში მოხვედრილიყავ. უნარები, რომელიც ნაშრომზე მუშაობის დროს გამოვიმუშავე, არის ინფორმაციის კრიტიკულ ჭრილში შეფასება, ამავდროულად არგუმენტირებული მსჯელობა, ორიგინალური აზროვნება და აზრის ლაკონურად გადმოცემა. იმისათვის, რომ მიმეღო მონაწილეობა ამ კონკურსში, მე დამჭირდა ასეთი უნარების განვითარება, როგორიც არის კრიტიკული აზროვნება, დაკვირვება მედია წყაროებში გამოქვეყნებული ინფორმაციის და შესაბამისად ძალიან კარგად გამივითარდა ეს უნარჩვევები, რაც ძალიან გამომადგება მე ჩემს მომავალში.